დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ ბიზნესკონტრაქტს, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. Construct.ge, კარგი ბიზნეს იდეიდან პრაქტიკულ პორტალად ყალიბდება. ხოლ ტექნოპარკში მასშტაბური პრეზენტაცია იგეგმება, თუმცა მანამდე ექსკლუზიურად ბიზნესკონტრაქტის მაყურებელს ეძლევა საშუალება უშუალოდ ორგანიზატორებისგან და ავტორებისგან შეიტყოს სიახლეები ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ამასრულებელი დირექტორი ანა საბახტარიშვილი და Construct.ge-ს გენერალური დირექტორი გიგი გაჩეჩილაძე გვერდდებიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. გიგი, თქვენგან დავიწყებთ. საქმიანი დილა ჩვენი ბიზნეს გადაცემების ჯგუფი იყო პირველი, ვისმა მაყურებელმაც უშუალოდ თქვენი ჩატარებული პრეზენტაცია იხილა საქმიანი დილის სტუდიიდან. ბიზნეს იდეაში თუ შევიდა რაიმე ცვლილებები მას შემდეგ, რაც ჩვენ მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით და ნუ უკვე ცხადია პრაქტიკაში იწყებთ ამის განხორციელებას. ვიცით რა, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ცოტა დრო არის იმ კონკრეტული ჩართვიდან გასული და ამიტომ პრაქტიკულად არაფერი არ შეცვლილა. ერთ-ერთი შეიცვალა, რომ კიდევ უფრო წინ წავიციეთ და მივედით იმ ადგილამდე, როდესაც უკვე ჩვენ უნდა გავუშვათ ჩვენი ვებსაიტი ონლაინ და უკვე ეს კონკრეტული ჩვენი პლატფორმა იქნება ხელმისაწვდომი მომხმარებლებისთვის და ვფიქრობთ, რომ უკვე შეგვიძლია იმ პროცესზე გადავიდეთ, როდესაც შესაძლებელი იქნება კონკრეტულად იურიდიული პირებისთვის ადრეც ვახსენე ამის შესახებ, იქნება ხელმისაწვდომი ეს ჩვენი პლატფორმა. ფასიანი იქნება ეს მომსახურება. დასაწყისისათვის ჩვენ მომხმარებლებს თავაზობთ უფასოდ ჩვენ მომსახურებას და როდესაც გავა სატესტო პერიოდი, ამის შემდგომ უკვე შესაძლებელი იქნება უკვე გადავიდეთ ფასიან მომსახურებას. მე მახსოვს, რომ ამ სტუდიაში თქვენ ამბობდით იმას, რომ თავიდან ანუ გაშვების მომენტისთვის სადღაც 1300 ელოდებოდით, რომ იქნებოდა ეს ვთქვათ კომპანიისგან ინტერესი, მართლდება თქვენი ეს გეგმები? ცოტა სხვანაირად იყო, ჩავასწორებ თქვენს. კი ბატონო. გაშვების მომენტისთვის არ იყო ეს საუბარი, ეს იყო ერთწლიანი განვითარებაზე იყო საუბარი. აი ეხლაც მიდის სლაიდები და აქ არის საიტის გაშვებიდან 12 თვეში იგეგმება 1300 მომხმარებლის რეგისტრაცია, მაგრამ დასაწყისისათვის უკვე გვაქვს დაახლოებით 1000 დასახელების პროდუქტი უკვე ჩვენ თავმოყრილი ჩვენს პლატფორმაზე, რომელიც ფაქტიურად საწყისი პერიოდისთვის არის ძალიან კარგი პერიოდი იმისათვის, რომ შევძლოთ უკვე დამატება ახალი პროდუქციის და უკვე მივიდეთ ზუსტად იმ ეტაპამდე, როდესაც ხელმისაწვდომი იქნება ნამდვილად აი ის 1300 მომხმარებელი, რომელსაც ჩვენ გეგმავთ, რომ ერთ წლის განმავლობაში დავარეგისტრიროთ ჩვენს ვებსაიტს. ანა, რამ გამოიწვია თქვენი ინტერესი ამ პორტალთან დაკავშირებით და რა პრობლემის მოგვარება შეუძლია ესე ვთქვათ Construct.ge-ს? მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ როგორც ისეთ მეწარმოებთან მშენებელთა გაერთიანება შესაბამისად მშენებლებს, ისე როგორც სხვა ბიზნესის წარმოადგენლებს, ყოველდღურად გარკვეული პრობლემები გვიდგას. მათ შორის არის ხოლმე საკანონმდებლო ხასიათის, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო საუბარი პრაქტიკაზე, რომელიც გარკვეულწილად ყოველდღიურ პრობლემებს უქმნიდა მშენებლებს. კერძოდ, პირველ რიგში ეს არის არარსებობა რეალურად რეალისტური, ადეკვატური და მიკვლევადი საბაზრო კვლევის, რომლის საფუძველზეც უკვე მშენებელი შეძლებდა ადეკვატურად და კორექტულად შეედგინა ხარშთაღრიცხვები. ხშირია პრობლემები და თქვენს გესმით ხოლმე ალბათ, როდესაც სამშენებლო კომპანია ან დისკვალიფიცირდება, ან ვერ ასრულებს შემდგომ ვალდებულებებს, იმიტომ რომ რაღაც არასწორად მოხდა თა ხარშსაღრიცხვის შედგენა. ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის საფუძველი, კარგად რომ მოვიძიოთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იქნება სწორედ ფასების არცოდნა რეალურად იმ დღეს არსებულ ბაზარს. მოცემული პლატფორმა რეალურად უკვე დაგვიდებს ფასს, რომელიც პირველ რიგში მიკვლევადია, ანუ მარტივი გადასამოწმებელია და სანდოობის ხარისხი ამ კუთხით იქნება მაღალი. მეორე, ეს იქნება ინტერნეტ სივრცეში განთავსებული და ოპერატიულობის თვალსაზრისით გესმით, რომ საკმაოდ კომფორტულია. და მესამე, არჩევანის საშუალება უფრო მეტი ეძლევა მშენებელს იმისთვის, რომ სხვადასხვა მასალას შორის, თუნდაც ერთი და იგივე ხარისხის, მაგრამ სხვადასხვა მწარმოებელს შორის აირჩიო საწარმოს მოლაპარაკებები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მშენებლების ინიციატივით დაიწყეთ ეს პროექტი, საბოლოო ჯამში ძალიან დიდ საქმეს უკეთებთ ასევე მწარმოებლებსაც და იმპორტიორებს, იმიტომ რომ აძლევთ საშუალებას თავისი ახალი პროდუქტები უფრო კარგად წარმოაჩინონ, შესთავაზონ მომხმარებელს და პოზიციონირება ეს ყველაფერია იქნება. ანა, მაგალითად საქმეს ჩვენს გაგვიკეთებთ, იმიტომ რომ ამ კუთხით ჩვენთვის რიცხვები და სტატისტიკა პრაქტიკულად ხელმიუწვდომელია ხოლმე, როდესაც ჩვენ აი ამ ტიპის სამუშაოებზე ვმუშაობთ. არ ვიცი, შეიძლება იყოს ნებისმიერი რეგისტრირებული მომხმარებლისთვის კვლევა იქნება, ბუნებრივია ღია. ანუ კვლევას
საფუძვლად რაც ედება, ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, კვლევა საფუძვლად ედება საერთაშორისო სტანდარტი, ჩვენ პარტნიორთან ერთად შექმნილი ფორმულა, რომელიც მოახდენს საბაზრო ფასის გამოყვანას. ამიტომაც არის სწორედ მიკვლევადი და სანდომოცემული კვლევა, კვლევა რა თქმა უნდა ღია არის მეორე ეტაპზე და შემდგომ უკვე მე იმედი მაქვს ჩვენ პლავმოვალ თქვენთან გადაცემაში და შევძლებთ უკვე მომხმარებელს შევთავაზოთ დამატებითი ოფციები, მათ შორის სხვა რესურსების, სამუშაო ძალა იგივე იქნება, მანქანა დანადგარების სიჯარე და ასე შემდეგ. ასევე გვინდა რომ მომავალში დავამატოთ ხარჯსაღებების შედგენის პროგრამა და ყველაფერი ეს ბუნებრივია ძალიან დიდ დახმარებას გაუწევს ყველა ჩართულ მხარეს. და როდესაც ვამბობთ ყველა ჩართულ მხარეს, რა თქმა უნდა არ გულისხმობთ მარტო მშენებელს. მშენებლისთვის ეს არის კარგი ოფცია, რომ დათვალო, შეარჩიო საქონელი, ხოლო დამკვეთისთვის, რომელიც შეიძლება წარმოადგენდეს დეველოპერულ კომპანიას ან სახელმწიფოს, ეს არის ძალიან კარგი საშუალება მოახდინო კალკულაცია პროექტის. ადგილობრივ ბაზრებზე ყველაფერი გასაგებია, გიგი კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენო მრჩევლები, რომლებიც ყავს ესე ვთქვათ Construct.ge-ს და შენ მაშინ გაკვრით ახსენე, რომ საერთაშორისო ბაზრებით საინტერესო შეიძლება იყოს. ეხლა უკვე პრაქტიკაში დანერგილი Construct.ge რამდენად დააჩქარებს ესე ვთქვათ ამ პროცესს და საერთაშორისო ბაზრები რამდენად დაეხმარება უკვე ესე ვთქვათ Construct.ge-ს ადგილობრივ ბაზრსაც გაძლიერებისთვის და მეტი არჩევანის. კი ბატონო, ნამდვილად აი ახლა როდესაც ჩვენ შევძლებთ რომ საქართველოს ბაზარი მთლიანად მოვიცვათ და განვახორციელოთ ის გეგმა, რასაც გეგმავთ, დაახლოებით რამდენ ხნიან ეს არის ერთ 12 თვიანი განვითარების შემდეგ უკვე გვექნება რაღაც კონკრეტული სურათი, რომლის შემდგომაც უკვე შეგვეძლება რომ საერთაშორისო ბაზარზე ვიფიქროთ და ამ ხრივ უკვე დასაწყისისათვის მოკლევაც დაწყებული იყო და მივედით იმ კონკრეტულ დასკვნამდე რომ ფაქტიურად ზოგადად როდესაც ხორციელდება საბაზრო ფასების კვლევა არსებობს სტანდარტული მოდელი კვლევის ესე იგი გერწოდებული რეპორტინგის ანგარიშგების როდესაც საკვლევი ორგანიზაციამ კვლევარი შეიძლება პლატფორმა იყოს ეს შეიძლება თქვა ისევ ბეჭდური კატალოგი იყოს ამ შემთხვევაში იღებს კონკრეტული კომპანიების ბაზებს და აი ამ ბაზებიდან სხვადასხვა ტიპის ალგორითმებით უკვე ითვლის ამ კონკრეტულ საბაზრო ფასებს. ჩვენი მიდგომა არის განსაკუთრებულად განსხვავებული იმ თვალსაჩინო, რომ ჩვენ კონკრეტული ვაჭრობებიდან გამომდინარე, ანუ როდესაც მომწოდებელი, როდესაც მომწოდებელი და შემსყიდველი ერთმანეთს დაუკავშირდება, ივაჭრებენ ერთმანეთში და დააფიქსირებენ კონკრეტულ ფასს, ეს არის ახება. ეს არის უკვე დათვლილი ჩვენ საბაზრო ფასებს. ძალიან დიდი მადლობა ამ განმარტებებისთვის, წარმატებებს გისურვებთ ხვალინდელ პრეზენტაციაზე. ბიზნეს კონტრაქტი უკვე თვალს მიადევნებს უკვე ამუშავებულ Construct.ge-ს ანა საბახტარიშვილი და გიგი გაჩეჩილაძე იყვნენ სტუმრად ჩვენთან სტუდიაში. ამით დღევანდელი ბიზნეს კონტრაქტი დასრულებულია. თქვენთვის სამშაბათობით